ნიკა გილაური განათლების სისტემაში მიმდინარე ცვლილებებს პოზიტიურად აფასებს. ეროვნული გამოცდების წარმატებული რეფორმა იყო, თუმცა მოვიდა დრო, რომ ისინი გადავაკეთოთ. ასე გამოეხმაურა ნიკა გილაური პრეზიდენტის გუშინდელ განცხადებას, რომლის მიხედვითაც ერთიანი ეროვნული გამოცდები უქმდება უნივერსიტეტში. ჩარიცხვა კი 8+1 სისტემით მოხდება. პრემიერ-მინისტრის თქმით, განათლების რეფორმის წარმატება კარგად ჩანს სასკოლო გამოცდებისა და მასწავლებლების სერტიფიცირების შედეგებშიც. გილაურის ინფორმაციით, მიუხედავად იმისა, რომ ტექსტების სირთული იგივეა, ჩაჭრილთა რიცხვი უფრო და უფრო მცირდება. ნიკა გილაურის სკოლებში ინგლისური სწავლების დონესა და ამერიკელ პედაგოგებსაც შეეხო. მან პროგრამა წარმატებულად შეაფასა და აღნიშნა, რომ ინგლისური ენის ცოდნა პროფესიული წინსვლისა და დასაქმებისთვის ერთ-ერთი აუცილებელი პირობაა. ჩვენ მაშინ დავნერგეთ ერთიანი ეროვნული გამოცდები, რომელიც წარმატებული ნაბიჯი იყო ნამდვილად და ერთ-ერთი ჩვენი რეფორმების ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ნაწილი იყო. თუმცა მოვიდა დრო, რომ ეს რეფორმებიც გადავაკეთოთ, სიახლეები დავთესოთ და შესაბამისად ჩვენ მომავალი წლიდან გვექნება უკვე სისტემა, რომლის მიხედვითაც ბავშვები, სკოლის მოსწავლეები ჩააბარებენ 8 გამოცდას სკოლაში, პლუს 1 გამოცდას ჩააბარებენ სკოლაშივე ჩააბარებენ ტესტ უნარების გამოცდას და ამის მიხედვით მოხდება მათი უნივერსიტეტებში წასვლა და ეს ქრება გადამწყვეტი ქულა მათთვის, თუ რომელ უნივერსიტეტში ჩააბარებენ. შესაბამისად აღარ დაჭირდება დამატებითი მომზადება მათ ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის, აღარ დაჭირდება დამატებითი რეპეტიტორების აყვანა და ეს ყველაფერი განხორციელდება ისევე, როგორც ხდება ეს ცივილიზებულ სამყაროში, ევროპის ქვეყნებში, ამერიკის შეერთებულ შტატებშიც. სწორედ ეს სისტემა დანერგილი და ეს სისტემა მუშაობს ძალიან კარგად. ჩვენ დროს ჩვენ პირველი ეროვნული გამოცდები ჩაობარეთ და შესაბამისად ჩვენთვის კარგი იყო მაშინ. ასე ვთქვათ, იმ პერიოდისათვის ეს სიახლე ნამდვილად კარგი იყო და აუ, როგორც პრეზიდენტმა განაცხადა, გუშინ ეს გაუქმდება, რა თქმა უნდა, და მეც მიესალმები ამას. თუ ანუ სკოლაში იქნება ისეთი დონე, რომ შეესაბამება ანუ სტუდენტის ამაღლების ცოდნას, ასე ვთქვათ, მაქსიმალურად და ანუ ეროვნულ გამოცდებს ჩაბარება უკვე ვიკრებ აღარ იქნება საჭირო. რა ვიცი, აბა, ჩვენთვის არ აქვს ესეთი დიდი მნიშვნელობა. ფიქრობ, რომ ეს ნამ კარგი იქნება, რომ გაუქმდეს, რადგან ეს არის ბავშვებს უჭირთ ესე ყველაფერს, რვა საგნის ერთად მომზადება და მე კიდე ანუ მეურნეობისთვის ცალკე მზადება და ერთ თვეში ფაქტობრივად ვერას წებენ ვერაფერს და ჩემი აზრით კარგი იქნება, რომ პირდაპირ სკოლის დაამთავრებელი გამოცდებით იყოს ჩარიცხვა უნივერსიტეტში.